მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ჩემი ახალი ტარო. დღეს მომიბრძანდა ეს ტარო, ეს უძვირფასესი ადამიანისგან გამოგზავნილი, როგორც საჩუქარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დაბადების დღესთან დაკავშირებით გამომიგზავნა ასეთი საჩუქარი. ადამიანმა, ჩემმა მეგობარმა, ჩემმა კოლეგამ, ძვირფასმა ქალბატონმა. ესე იგი, ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. რა მოდის თქვენკენ, ბედის ხაზზე რა არის? რა უნდა შეგხვდეთ პირველ რიგში, ყველაზე მალე, ყველაზე სწრაფად? რა მოდის თქვენკენ? ეს იქნება პირადი საკითხები, ეს იქნება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები თუ ჯანმრთელობა. ვისაც რა ინტერესებს, ხო, აბა საინტერესოა ერთი. რა მოდის თქვენს ბედის ხაზზე და რა გაინტერესებთ თქვენ? თქვენ რა გაინტერესებთ? ეს არის საჯარო გაშლა. ზოგს რა ინტერესებს და ზოგს რა. ვნახოთ, ვისაც პირადი საკითხები აინტერესებს, სად არის გაჩერებული პირადი ბედნიერება? ვნახოთ. ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ? აქ ჩანხართ. აქ ჩანს თასების პაჟი. თასების პაჟი ტაროს გაშლა არის ქალბატონებისთვის. ხო, თასების პაჟი ჩანს აქ, როგორც აი ფლირტი თქვენ ცხოვრებაში, აი ეხლა ამ ეტაპზე ჩანს ეს პიროვნება, რომელიც გეფლირტავებათ. რომელიც, ასე ვთქვათ, ინტერესში გაგდებთ და გიზიდავთ სიყვარულისკენ, ურთიერთობისკენ. ვნახოთ, შევეკითხოთ, აბა რამდენად სერიოზულია ეს გრძნობა? რამდენად სერიოზულია ეს გრძნობა? აქ არის ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები, იცით რა არის? ამ ურთიერთობას თითქოს ეწინააღმდეგება რაღაცა სიტუაცია. მაგრამ მშვიდობიანი კი არ არის გართულებული და რამე. აქ ჩანს ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები. მინდა გითხრათო, კარგ პერიოდს გადიხართ, იცით? ცხრიანის თასები, კმაყოფილება, ну რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომელიც არც ისე ადვილად და მალე შემოდის თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ აუცილებლად შემოვა. და აი ეს კმაწვილი, რომელიც სიყვარულით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აი ეს პაჟი. აბა თქვენი გრძნობები მაინტერესებს ერთი ამ პაჟის მიმართ. თქვენი გრძნობები. აქ ჩანს როგორც ქურუმი ქალი, ისე ჩანხართ, ნახეთ. როგორც ქურუმი ქალი. ქალბატონი, რომელიც იზიდავს ძალიან ისეთ მენტალურად იზიდავთ თქვენ საწინააღმდეგო სქესს. თქვენ შეგიძლიათ ესე ფიქრებით მოიზიდოთ ვინმე, ანდა შეგიძლიათ ფიქრებით მოახდინოთ რეაგირება მის ცხოვრებაზე, ფიქრებით იმოქმედოთ მის ცხოვრებაზე, ზემოქმედება მოახდინოთ, უბრალოდ ფიქრებით მოახდინოთ ზემოქმედება მასზე, ამ პიროვნებაზე. თქვენ მართოთ პიროვნება, გესმით? რაღაცა მანიპულირება მოახდინოთ ადამიანს, ადამიანზე. თქვენ შეგიძლიათ ეს. თქვენში არის რაღაცა ისეთი ენერგიები, ნათელი და ბნელი ენერგიებიც, გესმით? ну რაღაცა ესეთი, როგორც ქურუმი, როგორც მაგი, როგორც მაგიური ქალბატონი. გასაღები გიჭირავთ ხელში, აი ძალიან მშვენივრად შეგიძლიათ, ვინც თქვენ გაინტერესებთ, ხო, იმას მოარგოთ მშვენივრად გასაღები და შეხვიდეთ მის ცხოვრებაში, დააინტერესოთ ეს პიროვნება და წამოიყვანოთ თქვენს ინტერესებზე. ეს არის პიროვნება, რომელიც ვითარდება. ანუ თქვენ ხართ პიროვნება, რომელიც ვითარდება, ან სწავლის მიმართულებით, ან კარიერის მიმართულებით, რაღაც აი ასეთი. აბა ვნახოთ, ერთი გამართლება ამ ადამიანისთვის, გამართლება. აქ ჩანს 10-იანის თასები. მე მგონი ხედავთ, რომ თქვენ გაგიმართლებთ პირად საკითხებში ძალიან თანაც. აბა ვნახოთ, სად არის ახლა ეს პირად საკითხებში ეს ბედნიერი გამონათება? სად არის? რამდენად ახლოს არის, ხო? აბა შევეკითხოთ ერთი, რამდენად ახლოს არის ეს პირადი ბედნიერება თქვენთვის? რამდენად ახლოს არის ეს პირადი ბედნიერება თქვენთვის? ვნახოთ.
ისევის ბიჭი ამოვიდა. ისევის ბიჭი ამოვიდა. მე ვფიქრობ, რომ აი ეს ბიჭი გასერიოზულდება თქვენთან მიმართებაში, სერიოზული ურთიერთობა ჩამოყალიბდება, იცით? სერიოზული. იმიტომ რომ ეს ბიჭი გიდგათ გვერდით ძალიან სერიოზულად. და ის თქვენს გვერდით კიდევ ჩანს, არ ვიცი, мама ეს კაცი. мама ალბათ სავარაუდოდ. როგორც იმპერატორი ისე ამოვიდა. აბა ნახოთ, როგორ ჩანს ეს იმპერატორი კაცი. мама უშლის ხელს ამ ურთიერთობას, მაგრამ მინდა გითხრათ დაიმახსოვროთ, რომ აი ეს ბიჭი არის თქვენი ბედი. აი ეს ბიჭი. მაინც მიუხედავად იმისა, რომ мама უშლის ამ ურთიერთობას, ეს ბიჭი გახდება მაინც თქვენი მეუღლე. რატომ იცით? აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. 10-იანის თასები ჩანს, დაოჯახება, გამრავლება, შვილი, ვისაც დედობა სურს. ეს არის თქვენი პროგრამა. ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება. ეს ხო გაგიგიათ, ხო იცით? აბა ნახოთ, აი ეს იმპერატორი. ეს იმპერატორი იცით როგორი ჩანს? თანკეთილია. თან ძალიან კეთილია, გულმოწყალე, ქველმოქმედი, თან ძალიან ძლიერი. მას შეუძლია, ну, რაღაცა რო, აი, უყარს თავისი სიტყვის გატანა, ბრძანებელი. ბრძანებელი. და უზომოდ კეთილი. კომპეტენტური. მას აქვს ისეთი დაცვაც, იცით, რაღაცნაირ ზემოდან, სამყაროდან. ეს ადამიანი, რომელიც გიცავთ თქვენ და ყოველთვის დაგიცავთ. ამ შემთხვევაშიც ეს პარტნიორი რომ გამოგიჩნდებათ, უნდა იყოს შეგუებული, რომ აი ეს პიროვნება ამოიღებს ხმას თქვენს დასაცავად. მე ვფიქრობ, რომ мама ან ოჯახის წევრი. ან თუ არც ერთი არ არის, არც მეორე, ეხო მე ხო თქვენ არ გიცნობ და არ მესმის თქვენი, ხო? მაშინ იქნება სამყარო. სამყარო, რომელიც რაღაცნაირად გიცავთ. სამყარო, რომელიც გიცავთ, თითქოს ჯერ არ არის საჭირო თქვენი დაოჯახება, ну რაღაც ამდაგვარი. მაგრამ ბედნიერება ფაქტია, რომ მოდის. ნახეთ. აი, ბედნიერება ჩანს. დაოჯახება. ფორტუნა. აი ეს ბიჭი არის თქვენი ბედი. აი ეს ბიჭი. და ნახოთ, როგორი გზნობთ თავს თქვენ ამ პარტნიორთან, მომავალში როგორი გზნობთ თავს. გადასარევად. შეიძლება იყოს შესანიშნავად თქვენი სტაგნაციური მდგომარეობა, რომელიც ახლა არის. ცრემლები, დეპრესია, ნერვიულობა. მომავალში ჩანხართ აი ესე. ბედნიერი. თითქოს სამყარო აგიტაცებთ რაღაცნაირად, აი ესე თავისი ბედნიერი ტალღებით. აგიტაცებთ და ბედნიერება მოდის ერთი სიტყვით, აი ამ პალასაზე, ამ ენერგოინფორმაციულ ველზე თქვენკენ მოდის დიდი ბედნიერება. ეს ერთი, მეორე. და ეს კიდე თქვენი პარტნიორი. მინდა გითხრათ, რომ ეს არის პაჟი. პაჟი, რომელიც ეს არის პატარა გრძნობა, რომელიც უნდა გაიზარდოს. და გაიზრდება, გაიზრდება, ну რაღაცა დრო დასჭირდება. მე ფიზიკურად გაზრდაზე კი არ ვამბობ, არამედ თვითონ ეს გრძნობა უნდა გაიზარდოს. გაიზარდოს და მივიღებთ აი ამ სერიოზულ ურთიერთობას. ძალიან საინტერესოა. ვარსკვლავი, მივიღეთ ვარსკვლავი, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანის სივრცე, აი რაღაცა ესეთი დამდგარი, ნეგატიური ენერგიებით სალსე, აი ესეთი სივრცე იწმინდება. იწმინდება და ინკურნება კარმულ დონეზე. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთ შეკითხვასაც დავუსვავ კიდევ. თქვენი პირადი საკითხები, თქვენი პირადი ბედნიერება.
როგორ ჩანხარ თქვენ ამ პირად ბედნიერებაში წლის ბოლომდე. წლის ბოლოს, აი წლის ბოლოს როგორ ჩანხარ თქვენ ამ ბედნიერებაში ვნახოთ. 1 2 3 სამყაროს უყარხართ ძალიან. ამოვიდა ეს ადამიანი, თქვენ ხართ, თქვენზე ვსაუბრობ, ადამიანი, რომელიც იბრძვის ბედნიერებისთვის. ყველას გვინდა რომ ბედნიერად ვიყოთ, ხო? ყველას გვაქვს უფლება რომ ჩვენი წილი ბედნიერებისთვის ვიბრძოლოთ. თქვენც ასევე გსურთ ბედნიერი იყოთ. ძალიან სუფთა სულის ადამიანი, ძალიან ემოციური მგრძნობიარე. და ისეთ ნაბიჯებს გავთ, საერთოდ ნაბიჯებს, ისეთ ნაბიჯებს გავთ, რომ შეიძლება ის სხვამ რო გადადგას ეს ნაბიჯი გადაიჭეხოს, მაგრამ თქვენ შემთხვევაში თქვენი ნაბიჯების გადადგმის დროს სამყარო გაკავებთ, სამყარო გიჭერთ და სამყარო გიგზავნით ისეთ ადამიანებს დროულად, ისეთ ადამიანებს გიგზავნით, ისეთ მინიშნებებს, რომ აი ასეთნაირად თქვენ ჩერდებით, გესმით, გამაფრთხილებელი იქნება ეს თუ რა იქნება. მოკლედ უფრთხილდება თქვენს სულის ტაძარს, თქვენს ორგანიზმს, თქვენ თავიდან ბოლომდე სული და სხეული არის გადარჩენილი სამყაროს მიერ. არაერთხელ არის გადარჩენილი სხვათაშორის. რაც შეეხება ამ ოთხიანის მონეტები არის საერთოდ აუჩქარებელი კარტი, დაკვირვების კარტია. მატერიალურად მე ვერ გეტყვით რომ ისე იყოთ რომ აი ძალიან ხელგაშლილი და საკუთარ თავს აძლევდეთ უფლებას რომ აი ეს ვიყიდო. რაღაცა პერიოდი გექნებათ, აი ესეთი ცოტა შეჩერების პერიოდი მატერიალური თვალსაზრისით. და ამ მატერიალურ შეჩერებასთან, ასე ვთქვათ, ფინანსურ შემოდინებასთან დაკავშირებით შემაფერხებელი არის რაღაცა სიტუაცია. შეიძლება ეს სიტუაცია იქმნებოდეს ხელმძღვანელი პიროვნების მხრიდან, შეიძლება. ან რაღაცა სიტუაცია იქმნება ისეთი, ეს სიტუაცია ქმნიდეს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში ან ფინანსურ დაბრკოლებას. მაგრამ თქვენ ჩახართ აქ როგორც სამყარო აუცილებლად დაგეხმარებათ. კი ბატონო, აი აქ ჩანს ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები არ, ხუთიანის მონეტები. მაგი. აქ ჩანს მაგი, მაგიური ადამიანი. კიდევ და კიდევ ვამბობ, აი ეს კარტი არის სამყაროს თანადგომა და გვერდით რომ დგას ეს მაგი, ეს უკვე ორივე ერთად აძლიერებს და ერთი მნიშვნელობა შეიძლება გამოვიტანოთ აქედან, ერთი ინფორმაცია, რომ თქვენ ჩახართ გაძლიერებული ამ ეტაპზე და მომავალშიც რაღაც ნებისმიერ სიტუაციაში. დაცული იქნებთ, როგორც მატერიალურ თვალსაზრისით, როგორც პირად საკითხებში. პირად საკითხებში, რაც შეეხება პირად საკითხებში, ცოტა არ იყოს ნაჩქარევი გადაწყვეტილება არ იყოს მიღებული გაბედნიერებასთან დაკავშირებით, გესმით? ნაჩქარევი არ იჩქაროთ. გადახედეთ ურთიერთობას, ვინ არის, რა არის, რა უნდა, რამდენად სერიოზულია თქვენთან მიმართებაში. აი ესე სპონტანურად აფეთქებულ სიყვარულს ნუ დაუჯერებთ, ხო გესმით? მხოლოდ იმიტომ რომ დაუჯახდეთ. კი როგორ არა, შვილი გაყოლებათ, დედა იქნებით, ყველაფერი ბედნიერება, მაგრამ ხომ გინდათ რომ მეუღლეს კავდეთ გვერდით? თქვენ შვილს ხო უნდა, мама? და ამიტომ სიყვარულთან დაკავშირებით 100ჯერ გაზომეთ, ერთხელ გაჯერით. აქ ჩანს ძალიან ისეთი სპონტანური ურთიერთობა, ფლირტი, ახალგაზრდა პაჟი, რომელიც ამოვიდა დასაწყისში, ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც ძალიან მოეწონებით, შეუყვარდებით, მაგრამ აი რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს ურთიერთობა, ეს უკვე გადასახედია, ხო გესმით? თქვენი გონივრობით, თქვენი დიპლომატიით, უბრალოდ გონივრულობით, თქვენი დიპლომატიით და თქვენი ჭკუაგონებით არ უნდა შეგეშალოთ წესით. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ფიქრობს თქვენზე. როგორ იქნება, რანაირად იქნება? ეფიქრება თქვენზე, ჩემოკარგო და გეტყვით ახლა რაც ეფიქრება, ნახეთ. ეფიქრება თქვენზე, რომ უნდა თქვენთან. როგორ იქნებით ერთად, რომ უნდა თქვენთან სულ.
ხომ არ იქნება შემთხვევით, აი ორი პიროვნება, ორი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, ერთი რომელსაც სერიოზულად აღიქვამთ და მეორე რომელიც დარიღო ჭრდილში ჩანს. ხომ არ შეიძლება იყოს ასეთი ვინმე? ხო, მოკლედ ეს პიროვნება, რომელიც თქვენზე ფიქრობს მართლა სერიოზულად, მართლა გულით და აი ჩანს კიდევაც, რომ ნაბიჯებს დგამს, იმიტომ რომ ეს არის თასების რაინდი. თასები არის ემოციები, გრძნობები, ის რომ იცოდეთ, ხო? აი ნაბიჯებს დგას ეს ადამიანი. მოდის თქვენკენ ძალიან ისეთი მიზანდასახული, სუფთა ადამიანი, სუფთა გრძნობებით და ცოტა არ იყოს სევდიანი, იმიტომ რომ ეს იქნება ცალმხრივი გრძნობა. თქვენ მაინცდამაინც არ მოგწონთ ეს პიროვნება, უფრო სწორად არ გიყვართ, მაგრამ მას უყვარხართ ძალიან. ის ბედნიერი იქნება იმ შემთხვევაში, ანუ აი ეს პიროვნება. ეს ბედნიერი იქნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენგანაც მიიღებს სიყვარულს. მაგრამ ნახეთ რა ხდება, თუ თქვენ ნაადრევად გადადგავთ ნაბიჯს და იმ პარს გაყვებით ცოლად, რომელიც დასაწყისში ამოვიდა, პაჟი, რომელიც ფლირტით შემოვიდა. მაშინ მინდა გითხრათ რომ აი ეს პიროვნება, რომელიც ამოვიდა, ხელისშემშლელი ფაქტორი, რომ ვაბობდი მამა ან სამყარო, რომელიც გიშლიდათ ხელს და გიშლით ხელს. აი ეს ურთიერთობა, გესმით? აი ვინც გახართ ახლა აი ამ სიტუაციაში, ხო? ძალიან ყურადღებით იყავით, ნაადრევი, ნაჩქარევი ნაბიჯი არ გადადგათ. ვის ცხოვრებაშიც არის აი ესეთი პაჟი, ესეთი გრძნობებით, ესეთი სიყვარულით. არიჩქაროთ, შეიძლება შეცდომა იყოს მასზე დაოჯახება. იმიტომ რომ ის პაჟი არის შეუმდგარი პიროვნება, ხო გესმით? მართალია მოეწონებით, უყვარხართ ყველაფერი, მაგრამ არის შეუმდგარი პიროვნება, ჩამოუყალიბებელი პიროვნება და ამიტომ შეცდომა არ დაუშვათ. ტარო ჩვენ გვაფრთხილებს და მივიღოთ ეს გაფრთხილება, ხო? რატომაც არა, აბა რისთვის ვშლი? რისთვის გესაუბრებით? ხო, მოკლედ შემოკარგებო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ესე იგი, რაც მოდის ბედის ხაზზე. ფორტუნა გინდათ დაარქვით, გინდათ ბედის ბორბალით, გინდათ რა ვიცი, რაც გინდათ ის დაარქვით, მოდის თქვენკენ აი ესეთი სიტუაცია. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გაითვალისწინეთ, რა ვიცი, ეს რჩევა, ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვისაც სურს, რომ აი ეს განვიხილოთ პირადი საკითხები პერსონალურად, არამარტო პირადი, სამსახურის, ჯანმრთელობის, განგზავრების, საბუთის, სესხის დამტკიცების, საბუთის აღების, პიროვნების თქვენ ცხოვრებაში შემოშვების ან არ შემოშვების, ოჯახიდან გასვლის, თუ რა ვიცი, ნებისმიერი სიტუაცია, ნებისმიერი საკითხი, რაც თქვენ გაინტერესებთ, თუ თქვენ გნებავთ პერსონალურად აი ესე ონლაინში ვიდეოს არ უსაშუალებით განვიხილოთ, მაშინ უნდა დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599 577 343. ვინეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმეშეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, შეგიძლიათ დამირეკოთ და დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. აი ასე შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.